აი ეს რუსულ ბაჯაღლოზე როა შემომჯდარი, რუსეთის ფორმით და რუსული დროშით. თავს უწოდებს ქართველს და პატრიოტულ საქმეს ვაკეთებთო ჩვენო. ომშიც კი წავალო რუსეთის სასარგებლოდო. ხო და წადე ვინ გიშლის ომში? ზუსტად შენნაირებს ელოდებიან. შენ ჩემთვის ქართველი არა ხარ და შენნაირ ტიპებს მირჩევნია, რა ვიცი, ჩვეულებრივ ოკუპანტი რუსი მირჩევნია, იმიტომ რომ შენ თავს რაღაც ქართველს უწოდებ, მაგრამ რეალურად ხარ მოღალატე რუსი ხარ, რომელიც რუსეთის გამო ყველაფერს გააკეთებს რა. შენნაირი გამყიდველების გამო არის, რომ საქართველო ესეთ სიტუაციაში, მაგრამ საბედნიეროდ ყველა მიცის ვინ ხარ და ყველა მიცის რასაც წარმოადგენ. შენ კაცი ქართველი არასდროს არ იქნები და მე მგონი ძალიან სწორი გადაწყვეტილება გაქვს მიღებული, ფორმა ჩაგიცვამს რუსეთის და წადი. წადი ფრონტზე წადი და ძალიან კარგ საჩუქარს გაგიკეთებენ ჩვენი მეგობრები.